Martinis, Ketiline Batu Hapangi, Vinis Argebleps, Agzalobis Mohsnit. Trismir, Gadman Guliasetin Abidji, Cartulevis, Chesat Denad. Didihnistin, Sheptavazet Helisupleva, Chemoro Savizu Regim. Opoziție, critica, da Helisuplevis argument. Usetis Mokalakevs, chiar Moexnat, Ragat. Sakartulos Mokalakevs, Moexnat, sancția, Chueni, oponentevi. Tweet sancțiile va zic. Washington este a Bruxelles gard chileba. Da, vă vădă bitu, rogur upa suheb sakartvelosum, tavroba am sagit. Vin rogor vachrop sancție bispirobepsi. Chuen, guaus pretenzie da, amoțanoru, cauzilirit rogurț, eronului, suverenului, tamuk debeli sahnțim. Dar a șezgudului suverenitate. Sakartvelos avia hazebi prena sapireps. Turcetis avia companie, ptușe ulia prena. Israel avia companie. Șura da, așa. Oțineba socialist epstoleps. Europa socialistului partii Samgoari ideologiului transformația, ciuntus miugabelia, ta șeutau sebelia, ciuntus partii, isebe Roberts Cartuli, sa zgodebis pasul lubeta. Hardam ceri partia, tu simboluri partniorebi. Am gero cartul în raim ideologia, absolut, tacticul i-am pavia. Esaris, sa cartulus, damouki de beli, sa gareo politica ze uaristma. Ratoma, națhenii sa cartulus, heli supleba, europel memarțhene ebze. A critică de nimis gamo, Rato Harter Gulli de Pati Vismicemeli, Iseti Girebule, Bisarul Golicaris, Religia de Maciorisaris, Ocea, Rasa Curiole, Jobia, Sedros, Aeridu, da, Pirikit, Complete, Aeridu. Etershia, Curierit, Krasace, Natia Lazashviltan, da David Kakulia Stanertat. Când ocupăm curierul scrasat, de drăstărtmet imai si agi cu abidrism tower, teme vstamole nepsagam și dobisa. Sagam și dobisa. Pirualat bolo, odzda samit lizganualobași rusati, Sakartvelostan savizo regim sa ukmeb. Soret odzda samit elierat Vladimir Putini, Federaciei Satavešia, tumca rusati sa zvari, Sakartvelos mokalakeebisa tvis mkholod akhla, Ukrainastan omis pirobebshi gaxsna. Rasem sakhureba gankarguleba nomeri 325, pozitsiebi gaiqo. Natselistvis es sachukaria, natselistvis ki stor dros dagebuli Putinis morigi khapangi, romelmats kandidatobis molodinshi, Sakartvelos Europashi akhali problemebi unda sheukmnas. Putinis gushindeli gankargulebit qolaze metat milionamde kartveli, romlebits 2000 celze metia vizit da shemovlit gzit mozdraoben or kveqanashi. Gatskhobit rusetis mokalakeebisgan, romlebsats sazghvari Mikhail Saakashvili omidan zustat 4 tselitsatshi gauxsna. Akhla is politikosebi, romelta didi natsili Saakashvilis khelisuflebis natsili iqo rusetis mokalakeebistvis vizebis datsesebas sitkhoven. Manevrirebis ragzebi aks Tbilisi da martvel partias, romelis tavadatsxadebs, rom rusetan urtiertobashi pragmatul politikazea gadasuli. Keti Zantaraia isaubrebs. Khelisuflebis tsarmomadgenlebi amboben, rom matvis akhla prioritetuli aris soret pragmatuli politika da gunivruli midgoma arsebul vitarebashi, tumtsa ase ar fikroben, ratkma unda, khelisuflebis oponentebi opozitsiashi miachniat, rom gushin Moskovis mier mighebuli gadatsqatileba soret kartuli otsnebis arasori politikis shedegi aris. Ra am sakitxtan dakavshirebit dges pirlad gaaketa komentari premier ministrma da sakmaod vrtslad isa Obra Vladimir Putinis gadatsqatilebebs. Chuen 1 milioni etnikuri kartveli chuen tanamemule qvaqs rusetshi, mat ak qavt ojakhis evrebi natesaobi akhloblebi da ratkomunda zalyan mishlovani aris rom gaadvildes mozraobats mati imosula, mati akhlobebi chaslo da asshemdeg. Es aris ratkomunda dadebiti fakti da dadebiti gadatsqatileba. Premier ministrul Mavrtslad de detalurat ganmarta turas nișneus Moscovis gadatsqatileba Sakartvelos tvis da pirvel rikshi akcenti rusetshi mqop milionamde etnikurat kartvelze gaaketa. Irakli Gharibashvilma tkva isits rom sanktsirebuli tvitmprinavebit prenebi ar shesruldeba. Premier ministrma dges sazogadoebas 2012 tslamde periodit shexsena, rodesats 2008 tslis omidan maleve Mikhail Saakashvilis gadatsqatilebit tsalmkhrivat gaukmda rusetan uvizo mimosla. Sanat slotki, cu ca nas sargebeli armiuhia. Saakashvili comas prezidenti, salm hrivat, iserum armugut covimas arapeli sa ertot, ruset izgan, arsmula parge begamartul arapeli, omis shemdek, augustos omis shemdek, mi govorim, plus 80% teritoriei, dau garget, rusetul baze bia așena, amis shemdek, cam uidați în ahiri supliba, dat salm hrivat, ca aukma sau izo regim, iradat cu deboda rus turistips. Asta e gasul care s-a numit Gamunat Comembiru. Ramișul Bakunda, Said Nashemunda, investiție bi, da, e scola pe rețeaua, omișem de. Nasul Dimisarom, a dragat sa gunii rulii,
სახელმწიფო პოლიტიკა გამოეჩინათ და პოზიცია გამოეჩინათ, სანაცვლოდ რაღაც მინიმუმ უვიზო რეჟიმი მაინც მოეთხოვათ, ხო? ასე ერთპიროვნულად ყოველგვარი რაიმე პირობების გარეშე მოხსნის სავიზო რეჟიმი. კითხვას ალბათ დამისვამთ, თუ რომელიმე ეგრეთ წოდებულ ასოცირებულ ქვეყანას, უკრაინას, მოლდოვას აქვს უვიზო რეჟიმი რუსეთთან. Აქვს, მეგობრებო. Ჩვენამდე ქონდა უკრაინასაც და მოლდოვასაც, დღესაც აქვს, მოლდოვას დღესაც აქვს უვიზო რეჟიმი. მოლდოვა არის დსთ-ს წევრი. დსთ-ს წევრი. Ეხა რატომ გავაკეთე ასეთი ვრცელი კომენტარი? Მე მინდა ყველას უთხრა, რომ ეს, რა თქმა უნდა, ჰუმანიტარული თვალსაზრისით ძალიან დადებითი, მისასალმებელი გადაწყვეტილება იყო და არის. ყველაფერი, რაც ჩვენს მოქალაქეებს, ყველაფერი და ყველა გადაწყვეტილება, რაც ჩვენს მოქალაქეებს გაუადვილებს, გაუმარტივებს ცხოვრებას, გადაადგილებას, ბიზნესის კეთებას, რა თქმა უნდა, არის დადებითი და მისასალმებელი. ესე იგი, რუსეთთან პირდაპირ ავია მიმოსვლა, მე რამდენიმე ქვეყანას, მსხვილ ქვეყანას, დიდ ქვეყანას დაგისახელებთ. ჩინეთი, ესე სახელმწიფო, თურქეთი, რომელიც არის ჩვენი მეგობარი მეზობელი ქვეყანა და უზარმაზარი სახელმწიფო დიდი ეკონომიკით, ნატოს წევრი ქვეყანა და ქვეყანა, რომელსაც გააჩნია უკვე ევროკავშირის კანდიდატის სტატუსი. ემირატები, ისრაელი, რომელიც არის ამერიკის, მე ალბათ არ გადავაჭერ თუ ვიტყვი, რომ ერთ-ერთი ნომერ პირველი სტრატეგიული პარტნიორი და ჩემთვის მართლაც მისაბაძი ქვეყანა არის ისრაელი, ძალიან ბევრი მიმართულებით. იმიტომ რომ ისინი ყოველთვის საკუთარ ეროვნულ პოლიტიკას მიხვებენ და ახორციელებენ ყველა სახელმწიფოს მიმართებაში და სამეზობლოში აზერბაიჯანი, სომხეთი. აღარ გავაგრძელებ. ყველა ამ ქვეყანას დღეს აქვს რუსეთთან პირდაპირ მიმოსვლა. არასანქცირებული თვითმფრინავებით. ხაზგასმით მინდა აღნიშნო. არასანქცირებული თვითმფრინავებით. მე ვინმე შეესდომაში არ შეიყვანოს ჩვენი საზოგადოება. ეხა ვინაიდან ფრენები ჩვენთან, ჩვენ შემთხვევაში შეწყვეტილი ყურთა 19 წლიდან, ცნობილი მოვლენები რაც მოხდა, ხო? მაგის შემდეგ ჩვენ არ გვეუქმებია ფრენები, ეს რუსეთს გადაწყვეტილება და მას შემდეგ ფრენები აღარ ხორციელდება. ბუნებრივია ჩვენი თანამოქალაქეები, ეხა მე გიყვებით ფაქტებს უკვე, როგორ მოგზაურობდნენ საქართველოში. ამ ბელორუსიის გავლით, ან სომხეთის, აზერბაიჯანის, თურქეთის უწევდათ საათობით ლოდინი და რაც თავარია ორჯერ სამჯერ მეტის გადახდა ბილეთში. ეს არის უზარმაზარი დისკომფორტი ერთი და უფრო დიდი ხარჯი. ამას გარდა ჩვენ იცით, რომ რუსეთთან გვაქვს სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობები. ეს ჩვენი ხელისუფლების დამსახურებაა, რომ რუსეთთან აღდგა ვაჭრობაც, ამაზე ამისკენ მიისწრაფოდა წინა ხელისუფლება და ყველაფერს აკეთებდნენ, პირადად ხვდებოდ რუს ტურისტებს ყოფილი პრეზიდენტ სააკაშვილი და აღარ გავაგრძელებ, აღარ დაკვირდით ამ დეტალებს, ყველამ ყველაფერი კარგად ვიცით. ამიტომაც, როცა ეს გადაწყვეტილება იქნა ცნობილი ჩვენთვის გუშინ და მანამდეც ბევრი განცხადება მოგვისმენია, მაგრამ ამას ხმედება არ მოხოლია, ჩვენ ბუნებრივად ჩვენ გუნდი შიგნით ქონდა მსჯელობა. ეს ყველაფერი გავაანალიზეთ და ვთქვით, რომ ფრენები, მით უმეტეს არასანქცირებული თვითმფრინავებით, არის ძალიან მარტივად რომ ახსნათ სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობების შემადგენელი ნაწილი. სპეკულაციებში არ არსებობს არავითარი საფუძველი. ირაკლი კობახიძის ამ შეფასების ადრესატები ოპონენტები არიან. მართველი პარტიის ლიდერისთვის პოლიტიკურ პარტიებში გაკეთებული შეფასებები სპეკულაციურია. ქართული ოცნების თავმჯდომარემ განმარტა, რომ პუტინის გადაწყვეტილება საქართველოს ევროპულ მისწრაფებას ხელს ვერ შეუშლის და ქვეყანა საერთაშორისო სანქციების ერთგული რჩება. არის ფრენენ სანქცირებული ბორტები, ჩვენ პატივისცემთ იმ გადაწყვეტილებას, რომლებიც არის მიღებული, მაგრამ რაც შეეხება არასანქცირებულ ბორტებს, აქ ბუნებრივია ჩვენ რუსეთის ფედერაცია სანქციებს არ დაუწესებს. არის არაერთი ქვეყანა, სადაც არის ფრენები, მათ აქვთ პარტნიორობა დასავლეთთან, თუმცა ფრენები აქვთ რუსეთის ფედერაციასთან, მათ შორის არის ისრაელი, მაგალითად, რომელიც არის ამერიკის შეერთებული შტატების სტრატეგიული პარტნიორი და აქ არის პირდაპირი ფრენები რუსეთთან, ასევე არის თურქეთი, რომელიც არის კანდიდატი ევროკავშირის წევრობის კანდიდატი ქვეყანა და ნატოს წევრი ქვეყანა და იქაც ხორციელდება ფრენები. ჩვენი მეზობელი ქვეყნები აზერბაიჯანი, სომხეთი, აქაც არის პირდაპირი
prenebi. Ise stilobs opozicia tsarmoachinos es qualapiri rom titkos pirdapiri prenebis samkhriva dagdgena rusetis khridan nishnavs strategiuli partnerobis damqarebas. Aravitari kavshiri prenebis agdgenasa da savizo režimis gaukmebasa da strategiul partnerobas shori satkmeunda araris es rom ase iqos amerikis shertobus shtatebs akamde ekneboda datsisebuli pirdapiri prenebi an gaumartivebda chvens mokhalakhebs Savizo regim sunca, nu s-a cum ducat și regimul Mukwendev, ci oni, Mukwendev, Smimart, Timtoros, Prenebida, Savizo regim, iar Sulia Shuarame, ta strategiul partenerului Bari Sulia Shuarame. Ხელისუფლების ოპონენტების ნაწილისთვის მოსკოვის პოზიცია საქართველოს სუვერენიტეტისთვის საფრთხის შემცველია. კრემლის ნაბიჯმა პარტიების დღის წესრიგში რუსეთის მოქალაქეებისთვის სავიზო შეზღუდვის დაწესების საკითხი დააბრუნა. ეს კანონპროექტი არის რეგისტრირებული წელიწადზე მეტია, შემოეღოს სავიზო რეჟიმი, რომ მას ქონოდა შესაძლებლობა ერთის მხრივ ჰუმანიტარული, ადამიანური დამოკიდებულება ეჩვენებინა მათთვის, ვინც მართლა გაურბის პუტინის რუსეთს, მაგრამ დაცული ყოფილიყო ქვეყნის ინტერესები, რომ რუსული და პუტინისტური ინტერესების გამტარი ადამიანები არ შემოსულიყვნენ ამ ქვეყანაში და ეკონომიკურ პროცესებში და ბიზნეს პროცესებში არ ჩართულიყვნენ აქტიურად. ამის შესაძლებლობას მოგვცემდა სავიზო რეჟიმი. ფრენა უნდა თავისთვის. თავისთვის გაიხსნეს პირდაპირი ფრენა, რომ დაბრკოლების გარეშე იარონ მოსკოვში. საქართველოს დამოუკიდებლობას და სუვერენიტეტს ემუქრება საფრთხე. Colegebizgan განსხვავებით გირჩი მიაჩნიათ, რომ ქვეყანამ უნდა ისარგებლოს რუსეთის გადაწყვეტილებით, თუმცა პარალელურად ხელისუფლებამ განსაკუთრებული სიფრთხილე უნდა გამოიჩინოს. ოპოზიციონერი დეპუტატების ნაწილისთვის გამოსავალი არც ვიზების შემოღებაშია. Ამბობენ, რომ შეზღუდვების დაწესება გრძელვადიანი ვიზიტებისა და საქართველოში საცხოვრებლად დარჩენის შემთხვევაში უნდა მოხდეს. ეს არის პრიზმიერ გადმოგული ასეთი ნაბიჯი ქართველების შესაცდენად, ესე რომ ვთქვათ. Და ჩვენ ამ პრივილეგიით შეგვიძლია ვისარგებლოთ, მაგრამ არ უნდა შევიცდინოთ თავი. Მე არ მგონია, რომ ჰაერით გადადის პუტინიზმი. Zogat este sva tipis problema, dar memgoni arar da, cauci rebuli mastan. Rusetis teritoriaze mohte bituara, dar memgoni aro ai es unam miu gotara rogurt argi rusetis xeli suplebis mier jil do kartul deos nebis. Aramet xeli sata gurshi rogurt git harit. Am shet xoashi tushen gesmis ro xeli sata gurshi har. Har shegi parde ba sata guri zam gebi. Rusetis mokalak mokalak ebisi sunda i xozate sebuli iseti de rejimi ro rogurt sunda mokvedes mtem suplebis. Europol standardze unda gadavide chemovide stur. Kibatono i shkhovros 90 tqo da mere tsavides. Opozitsiis im natsils, romlebits savizo rezhimis shemoghebis momkhreebi arian fraktsia Kartuli Otsnebis taumshdomare sazogadoebis mizan mimartul shetsdomashi sheqvanashi sdebs brals. Mamukam Dinaradzis ganxadebit tvit sanktsirebis msurvelebi kveqnis da sakutari mokhalakheebis satsina aghmdegot mokmedeben. 2012 tsels matma beladma da liderma Mikhail Saakashvilma savizo rezhimi რუსეთის მოქალაქეებისთვის გააუქმა ცალმხრივად. Ერთმანეთში ურევენ ახლა სპეციალურად შეგნებულად, რუსეთის მოქალაქეებს კი არ მოეხსნათ რაღაცა, საქართველოს მოქალაქეებს მოეხსნათ სანქცია, სასჯელი და ისინი ითხოვენ, რომ პირიქით მოხდეს. Ერთი კითხვა უნდა დაუსვათ და აქედან ვეკითხები. Რას იზავდნენ ისინი ხელისუფლებაში რომ იყვნენ? Ანუ საკუთარ მოქალაქეებს თვითონ დაუწესებდნენ სანქციებს. 2008 წლის შემდეგ სხვანაირად რომ უკაცრავად და ჭიკჭიკებდნენ ეს ადამიანები, სამხრივად სავიზო რეჟიმს უუქმებდნენ. Და ფრენებთან დაკავშირებით, მათ შორის ჩვენი პარტნიორებს ხო გახსოვთ 2019 წლებში რას ამბობდნენ? Ჩვენი ამერიკელი პარტნიორები, რომ ეს არის არასწორი გადაწყვეტილება, უნდა მოეხსნას ეს სანქცია საქართველოს მოქალაქეებს და დღეს ჩვენი ოპონენტები ოღონდ რაღაცით ქართული ოცნება დააზიანდა საკუთარი სახელმწიფო და საკუთარი სამშობლო თვით სანქციებას ითხოვენ, ანუ საქართველოს მოქალაქეების სანქციებას ითხოვენ. წარმოუდგენელი ამბავია, მაშინ როდესაც რუსეთში ცხოვრობს მილიონამდე ქართველი და მათთვის სასჯელის მოხსნაზეა საუბარი. ემიგრაციაში მყოფი ასეულობით ათასი თითქმის მილიონამდე შენი მოქალაქისთვის კარგი თუ კეთდება, როგორ უნდა იყო დაბოღმილი, რომ ეს შენ არ გიხაროდეს. თავად პრეზიდენტი იყო სააკაშვილის საზვარზე ღვინის ბოთლებით ხელში და რუსეთის მოქალაქეებს ჭიქალღვინოზე ეპატეჟებოდა მობრძანდითო და ანუ უკვე ოკუპირებული იყო. Და ამიტომ ეხლა გულზემ ჯიხის ცემა, რომ აი ხა რუსეთი რაღაცას აკეთებს ისეთ და თითქოს ეს არის რაღაცა გარიგება, ამას არავინ არ იჯერებს. საქართველოს მოქალაქეებისთვის რუსეთის ტერიტორიაზე გადაადგილება უვიზოდ წლებია შეზღუდულია. 2019 წლის 20 ივნისის ცნობილი მოვლენების შემდეგ ოფიციალურმა მოსკოვმა თბილისთან პირდაპირი ფრენები შეაჩერა.
Politicuri zgarda dres esaket xepasta economicor chrilshit sa premier ministr ma Isa Obraimastan dakavshirebit tu rato marapireb sakartvelo rusetistvis economicuri sanktsiebis datsesebas ratsili aqs kveqanas kveqnis vajrobas rusetis savajro brunvashi da rogor urtiertoben am pirobebshi sva dasavluri kveqnebi am sakitxebze gaamakhvla uradgeba sored Irakli Kharibashvili. Ce e nivajul rusetan aris, da, acolo de 1 miliard de dolari, maximum, suizahi. Da, am gălut. E ca rahdeba, europeii șem trăvași, mi-e drept să mă uit, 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 mi-e Iho, randini și adgina sau ce brunul. Oras s-a mozdat miliarde dolari. Titkmi s-a mas miliarde dolari, ce ui da ruset șarșan, kagani e omis dros, iuge, ce mu s-a vlebit sahit, subta ce mu s-a vlebit sahit, saidan, eu rugau și rizgan. Chuen, patara cu ecanam, aseti, am deni gamut să iubit. 80% are să ocupi rebuli. Dar rusii jare cu găsac. Aseti, jerkideu probleme mi gwaqs. Rats da vingraes. Savshto kavshiri da mas shemdeg uamravi uminda ubidureba gadavitanet, samokhalakomebi, umebi shignit. Khakhmo vegara moisundka. Es aris ertad-erti mshvidobiani periodi, megobarma. Prezident Aliyevma mitkhra, ro 130 reisi sruldeba, chamovarda ekonomikas vachrobaze da 130 reisi sruldeba kvirashi. Israelshi 100 meti reisi. Da ase shemdeg. Asta rom, cu da zabuiți gare și megobrebo, mi-a ce unii megobrebiți, eurobași de Pelgan, n-am de unii megobrebiți, dau-mi și tu, dau-ți naru, e sare, ce economicuri, sau aici, rutier tu, bebi, ce unii, tau i danuit cuit, mașem de gras daitsko, omi, Ucraina și sube dureba, rom, ce unii, ruseta mi marteba și ruseți ar dau-ți asept economicuri sancțiile. Imitur, amit, s-a gutar mukala keps, ce au acdept, dit probleme, și da, s-a gutar business dau-ți arăt. Es ugunuri, ca dați cotele băgau pe tebina. Ce era acasă, cam octarii, ca dacă uiți sancțiile, dați se vedea și mdic. Am intrus economica, sunt vera absurdă, au crezut, ai țeli, ruseti sunt vacrobași, cueni vacrobis, are 0,3%. Cu itro, pina sunt sancțiile la ce e heba, sancțiile bune companiei, sancțiile bune individe, veri s-ar gebele, în cueni cu el, este teritoriu, am is arțefti pacti, arda fixele bune, au mis dați crezut și mdic. Practic, vacrobas economica, e cueni se interese pe ședis, Da, etilini bos, hoelam, tu mai șor și unul megobre, mă pirorici. Da, ai am pact, ca gebit muegidun. Tu n-am duat, disini, arien și unii megobre, da, tu martlați, asta tot, scoa, sragați, scoa, ganzra, hoda, scoa, mizani arau. Să pirul el, vii ca vii șuen. Orta s-a luat sex. Orta s-a umiș, orta ubedureba, rusetan. Iho, mă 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 Da, ocupirebuli are ceuni zirzoli teritorii. Vin meschit cu ușteba, ratom ar daitres, an ceun ma, da să nu partnerim, an ceun ma heli suplima, scoas ratom ne mogit cu pasul. Ceun ma heli suplima, mi-am dus, ratom ar daitres cu campania, sancție bis, date se bis, urtigis gada fedu și sahe. Vin mes rame sancție bis, daute se ruseț, nuli. Eha, mi-am dat ideea ultim tower pacti gitrat. Augustos 2017, Am ce întâlnit acum, da, ingra, ha, da, iupa, da, parcă teritoriul. Araprizis, araprizis, gada, Eduard Mohda, aravizgan, politica gardă de Isa Rugurțico, da, tu ga intercept, ramdeni, rahi, rebulebi, sakoneli, șeizine, magari, rusetizgan, euroga, șirma. Orinteli, hutimiate, trilioni dolari, zgrebulebi. Ori trilioni, hutas, miliard dolari, zgrebulebi, sakoneli, șeizine, omișemdic. Ras sancțiile, zic, sau bar. Este că ceuieni teritoriul mare se ocupire vor trebui să dau omiru conda. Amaze, arawin, arapiri argake, ar sancție date sa. Rost să mergi echit hebi, ceuieni se europeni megovre, ceuieni da sau megovre, ceuieni echit hebi, ru, ai amaz, ceuieni meu bunebit me. Rost ești cu te vaci, ropa economică, prene bi argana acu. Ceuieni ratom arake te tamas. Ceuieni ratom arake te vaci robas. Și așa, samas miliardi ratom mises ruseț. Echit cu amaz, alie martivi, rugurs mukalakis. Rumesat sundaro, cu ecană gahte, se urcau și liseuri. Ce au rugă obne bine? Rom, ari prinut, vaci robarginat, am i dai scheme. Ce ritmul e rom? Ari prinut.
rator nu-i prinses, vacerobă economic, turisti, turisti garguin, da? Mere goit cu mine, albat, turisti bi ar și muș, da, agar minte ca vaccelu, mi-am gândit, ce-i nihal, cu el la pere zalien care gata cu deba, ce-i gândam, ce-i doba, ce-i gândam, stabiluruba, ce-i gândam, da, ce-i gândam, gaierti anil. Ai să arăt tavar mizani. Ati da 15 maisi, ase ganisazgura Vladimir Putinis gankargulebebis mihedvit im shezghodvebis moxsna, romelits ruset sakartvelostan mimartebashi konda datsesebuli. Pirvel shemtkhovashi saubari aris uvizo savizo rezhimis gaukmebaze, kholo 15 maisidan ukve prenebis shezghodvis agrdzalvase. Madloba Kheti Santaraya, saubravda prenebis shezghodvis agrdzalvase da savizo rezhimis gaukmebaze. Moscovici mirebul magadat, scotelebam Washingtoni da Bruxelli, ceași potail, ștegnați de Sahamțipo departament, surce unii ati ruset magiari, ca i cunosc de Sahartulos, ocupirebuli 80% de abrunos. Ahoi rusetan chartul obis gazrdis dro arari, spirda peri prenebis ahtgena, spirda peri gaptulebam oa. Საერთაშორისო პარტნიორები იმ რისკებზე საუბრობენ, რომლებიც დაწესებული სანქციების პირობებში რუსეთსა და საქართველოს შორის ფრენების აღდგენას შეიძლება მოხვას. Ჩვენ აგრძალეთ ფრენები რუსეთში, რუსეთიდან და რუსეთის გავლით, აცხადებს ევროკომისია და საქართველოს სიფხიზლისკენ მოუწოდებს. საქართველომ უკვე თქვა, რომ არაპირებს საერთაშორისო სანქციების გვერდის ავლას, თუმცა დასავლეთ ორმაგ სტანდარტებზეც მიანიშნებს. თბილისი პარტნიორებს 2008 წელს ახსენებს, ომს მაშინ სანქციები არ მოჰყოლია, თუმცა მოყვა ბარაკ ობამას გადატვირთვის პოლიტიკა და ანგელა მერკელის მიერ ევროპის ნავთობსადენით მიბმა რუსეთზე. საქართველოს თანაბარი პარტნიორის სტატუსი სჭირდება ეროვნული, სუვერენული, დამოუკიდებელი სახელმწიფო და არაშეზღუდული სუვერენიტეტით. Ეს არის პირდაპირი და მკვეთრი მესიჯი თბილისიდან. Vladimir Putinis განკარგულებიდან მალევე ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის პოზიცია მედიაში გავრცელდა. Ახლა რუსეთთან დაახლოების დრო არ არის. კრემლის გადაწყვეტილებას დეპარტამენტის წარმომადგენელი ამერიკის ხმასთან წერილობითი კომენტარით გამოეხმაურა. Tu rusetsa da Sakartvelos shoris pirdapiri phrenebi aghdgeba chven shegvashpotebs is rom kompaniebi Sakartvelos aeroportebshi shesadzloa sanktsiebis riskis tsinashe aghmochnden iseti tutprinavebis momsakhurebis gamo romlebits importisa da eksportis kontrols ekvemdebareba tseria ganzkhadebashi. Moscovis navigi dres Sakartvelos shi Amerikis elchmats sheaphasa Keli Degnanis tkmit gadaqvetileba misasalmobeli araris da kartvelebze zrunvis shemtkhovashi rusetma sakutari jarebi Sakartvelos territoriebidan unda gaiqvanos. Namdvilat chndeba kitkva tu ratom akhla darzmnebuli var aravis jera rom Putini Sakartvelos mokhalakheebze zrunavs. Medits khshilat rusi mokhalakheebis sva kveqanashi qopnas ik shechris sababat iqenebs. Amastan Sakartveloshi ukve aris sheshpoteba 100000 rusi shemoslasdan dakavshirebit da akhla რუსეთის ტურისტული სააგენტოდან ვისმენთ, რომ შესაძლოა დამატებით მილიონი შემოვიდეს ქვეყანაში. Პუტინი მართლაც რომ ზრუნავდეს საქართველოს მოსახლეობაზე, იგი გაიყვანდა ჯარებს აფხაზეთიდან და სამხრეთ ოსეთიდან. შეასრულებდა ცეცხლის შეწყვეტის 2008 წლის შეთანხმებას და უკან წაიღებდა ოკუპირებული რეგიონების დამოუკიდებლობის აღიარებას. ძალიან უცნაურია, რომ ასეთი სისხლიანი რეჟიმის ამ გადაწყვეტილებას ვინმე მიესალმოს, მაშინ როდესაც რუსეთი უკრაინაში ახლა ჩადის იმას, რაც რუსეთმა საქართველოში ჩაიდინა 15 წლის წინ. Keli Degnanis შეფასების შეფასება დღეს ქვეყნის პრემიერს მედიამ სთხოვა. Ირაკლი ღარიბაშვილმა ყურადღება ეროვნულ ინტერესებსა და გეოპოლიტიკურ საფრთხეებზე გაამახვილა. რაც ხდება დღეს უკრაინაში, ქვეყნის სისხლის ზღვა, ჩვენთვის, ჩვენთან ეს უკვე მოხდა 2008 წელს. და როგორ არის ქართველი კაცის სისხლი არ არის სისხლი და უკრაინის სისხლი სისხლია? ჩვენ ქართველებმა ბევრი სისხლი გავიღეთ. Სამი ომი გადავიტანეთ. Სამოქალაქო ომი. ნატოს მისიებში ვიყავით, ავღანეთში, ერაყში. ამერიკას ვაჭრობა არ შეუჩერებია დღესაც. თქვენ შეგიძლიათ მონაცემები გამოითხოვოთ. შარშანაც ჰქონდათ, შეამცირეს ვაჭრობა, მაგრამ დღესაც ვაჭრობენ რუსეთთან. იმ პროდუქციებით, რაც მათ ეროვნულ ინტერესებს და მათ კომპანიებს ჭირდებათ. Და ჩვენ რა არ ვართ სუვერენული სახელმწიფო? Თუ ჩვენ ხალხი არ ვართ, თუ ჩვენ არ გვინდა არსებობა და განვითარება და მშვიდობა და კეთილდღეობა? Logica რა არის, ესე გვეუბნებია, რომ ეს გაერთიანება ევროკავშირი და ნატო თუ შევა ფიზიკურ სამხედრო კონფრონტაციაში რუსეთთან, მივიღოთ მესამე მსოფლიო ომს, ეს კარგად ვიცით. Და ბირთვული ომის საშიშროება კი არა, პირდაპირი რეალობის წინაშე ამოშთებით. Ამის საშიშროება დღეს უკვე დგას. Და გვეუბნებიან, რომ ამიტომ ჩვენ ავირიდოთ ომი. გვეუბნებიან ჩვენი ნატოელი და ევროპელი მეგობრები. ჩვენთვის, ქართველებს, პატარა ქვეყნისთვის, აქ რაიმე პროვოკაცია, ომი, დესტაბილიზაცია ნიშნავს მესამე მსოფლიო ომს ჩემთვის პირადად.
Mitor cuvernebi, cuvernebi, aravin ar cere tot, ba, cuven somșii, aravin, aravin absolutura. Ii se mu dai uchotos, cuven igmiri, ce ariscat se bide, cuven mukala kib da zienit da, cuvena, ne gadaixes poligonat. Ama cuven ar da ușuit. Miuhe da uat zalem beuri, pinzuri provocatii dam celule bise, destabilizăm oțobis. Amitom, mei gasagi mi aromis vine, cabotoni, degranis, ganska de magram, cuven și nerstan, și îndeg minda gipasuhot. Cuven, guaqs pretenzia da amotsanaro gavzliret rogorts eronuli suverenuli damoukidebeli sakhmtsepo da ara shezguduli suverenitetit a es ari zalyan mishulovani amito mem jera igive kalbatoni degnani chveni evropeli megovrebi chveni amerikli megovrebi qvelani ai am chvens gansakutrebul mdgomareobas kidev ertkhel kargat gaitvalitsineben chu gokrema martan saubari kidev ertkhel da gagebit moikidebien ai am faktsro chven ვაჭრობას და ეკონომიკას არ ვაჭერებთ, ისევ ჩვენი საკუთარი ეროვნული ინტერესებიდან გამომდინარე. რუსეთის მხრიდან მიღებულ გადაწყვეტილებას ბრიუსელიდანაც გამოეხმაურნენ. ევროკავშირი მოუწოდებს საქართველოს შეუერთდეს ევროკავშირის სანქციებს, მათ შორის ავიაციის სფეროში. განცხადება ამის შესახებ ევროკავშირის საგარეო სამსახურის პრესპიკერმა გააკეთა. ევროკავშირი მოუწოდებს საქართველოს, რომელიც მინისტრასის გახდეს, ევროკავშირის კანდიდატი ქვეყანას შეუერთდეს ევროკავშირის არსებულ სანქციებს, მათ შორის ავიაციის სფეროში და ხიზლა შეინარჩუნოს არსებული სანქციების გვერდის ავლის შესაძლო მცდელობებთან დაკავშირებით, განსაკუთრებით საავიაციო სექტორში. საქართველოს არ უნდა დაუშვას რუსული თვითმფრინავები მის ტერიტორიაზე, რომლებიც უსაფრთხო არ არის. ნებამომეცით კიდევ ერთხელ განაცხადო, რომ არსებული საერთაშორისო სანქციების კონტექსტში რუსული თვითმფრინავების ფლოტის 95% არ შეუძლია განაახლოს თავისი თვითმფრინავები, რაც აუცილებელია საერთაშორისო ტექნიკური და უსაფრთხოების სტანდარტების შესანარჩუნებლად. ასე რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი საფრთხეების საკითხია. თქვენი კითხვის მეორე ნაწილზე უვიზო რეჟიმის შესახებ ფიქრობ, რომ საქართველოს მოქალაქეების გადასაწყვეტია, ისარგებლებენ თუ არა ამით. ამაზე ბევრი სათქმელი არაფერია. საერთაშორისო პარტნიორების განცხადებები ოპოზიციისთვის დამატებითი საფუძველი გახდა, რომ ქვეყნისთვის სანქციების დაწესების საფრთხეებზე ისევე საუბრათ. თუ საქართველოს ხელისუფლება მიზანმიმართულად გადადგავს ნაბიჯებს იმისთვის, რომ რუსეთმა თავი აარიდოს ამგვარ სანქციებს, ბუნებრივია სამწუხაროდ შესაძლებელია სწორედ საქართველოს ან ქართული კომპანიები, ან კონკრეტული თანამდებობის პირები გახდნენ სანქციების სამიზნე. სანქციების დაწესება საქართველოს სერიოზულ წინაღობას შეუქმნის წელს კანდიდატ სტატუსის მისაღებად. ოკუპანტი ქვეყნის ცალმხრივ გადაწყვეტილებაზე, რომ ხელისუფლება გავლენას ვერ მოახდენს, ეს კიდევ ერთხელ განმარტეს უმრავლესობის წარმომადგენლებმა და თქვეს ისიც, რომ ფრენების აღდგენის საკითხის დაკავშირება კანდიდატის სტატუსის მიღებასთან არასწორია. Ჩვენს ოპონენტებს სამწუხაროდ იარაღად არჩეული აქვთ ხელისუფლებასთან საბრძოლოდ ის, რომ ხელი შეუშალონ სახელმწიფოს კანდიდატის სტატუსის მოპოვებაში. არავითარი ასეთი გარემოება არ არსებობს ბუნებაში, რომ თითქოს და საქართველო უახლოვდება რუსეთს. ეს ფაქტი უკავშირდება უპირველეს ყოვლისა, რა თქმა უნდა, საქართველოს ტერიტორიების ოკუპირებას რუსეთის ფედერაციის მხრიდან. სასჯელის სახით ჭალებში, რომ ვთქვათ, ეს ჰქონდა დადებული რუსეთის ფედერაციის მხრიდან საქართველოს და ქართველ ხალხს, ეს იქნა სამხრივად გამოყენებული თავდროზე და ასევე სამხრივად იქნა გაუქმებული. აქედან გამომდინარე, ამ გადაწყვეტილებაში რა როლი, ამ ფუნქცია, ამ რა ბერკეტი არსებობდა, რომ არ ვიცი რა უნდა გაეკეთებინა საქართველოს. რუსეთის პრეზიდენტის გადაწყვეტილებით საქართველოსთან სავიზო რეჟიმის გარდა გაუქმებულია ავიამიმოსვლის აკრძალვა და რეკომენდაცია საქართველოში მოგზაურობისგან თავის შეკავებაზე. Tbilisi Moskovi Tbilisi Kuirashi 7 dghe anu qovol dghe erti reisi jer ar aris gargouli saertashorso sanktsiebis pirobebshi prenis ra mekanizmebi arsebobs tumtsa sakartvelos aviakhazebi ukve atskhadebs rom is rusetis mimartulebit iprens rogor es Georgian Airways-ma jer aritsis artsis aris tsnobili vistan iqebs kompaniya molaparakebebs kartuli aviakompaniistvis mtavari argumenti regionebis sva kveqnebi Azerbaijani Somkheti da Turkheti საქართველოს სამოქალაქო საავიაციო სააგენტოში პირდაპირი ფრენის მოთხოვნით ჯერ არც ერთი განცხადება არ არის შესული არც ქართული და არც რუსული ავიაკომპანიების მხრიდან. თუმცა ზეპირი სურვილები უკვე დაფიქსირებულია, მსურველი რომ ბევრი იქნება რუსეთის საკონსულოსთან არსებული გრძელი რიგებიც მეტყველებს. 15 მაისიდან ეს რიგები აღარ იქნება, თუმცა რუსეთში წასვლის მსურველებს ტრანზიტული ფრენა ჯერ კიდევ დიდხანს მოუწევთ.
იქნება კვირა ყოველდღიურად თითო რეისი. აბია რეისებს თბილისიდან მოსკოვში ჯორჯიანი ერვეისის კუთვნილი თვითმფრინავები შეასრულებენ. ფრენების განახლების გადაწყვეტილება კომპანიამ უკვე მიიღო, თუმცა დამფუძნებლის განმარტებით საბოლოო განრიგზე მუშაობა ახლა მიმდინარეობს. თამაზ გაიაშვილი ამბობს, რომ სავიზო რეჟიმის გაუქმების პირობებში პირდაპირი ავია მიმოსვლის აღდგენა რუსეთში მცხოვრებ საქართველოს მოქალაქეებზე დადებითად აისახება. საქართველოს მოქალაქეებს გადაადგილება რუსეთის მიმართულების რასაკვირველია გაუადვილდებათ. ისინი გაწვალებული იყვნენ ამხნის მანძილზე სასომხეთიდან, აზერბაიჯანიდან, თურქეთიდან გადაჯდომით ფრენებს. ძალიან გაწვალებული იყო ხალხი. ჩვენ განვიხილავთ საქართველოს სამოქალაქო ავიაციასთან ერთად და მივიღებთ იმ გადაწყვეტილებას, როგორც წესი და რიგი. თურქეთის ავიაკომპანიებს თუ შეუძლია ფრენა Turkish Airlines, Israelis aviakompanias, arabul companiebs da ravitsi mravals. Chven igive azerbaijanul companiebs, somkhur companiebs, chven ra davashavet. Chven toronovi prinot. Ra unda timat, vins gvikhijeniemen, nu nuivrend. საქართველოსთან ფრენები რუსეთმა 2019 წლის ზაფხულში 20 ივნისის ცნობილი მოვლენების შემდეგ შეაჩერა. რუსეთის ტრანსპორტის სამინისტროს ინფორმაციით, მოსკოვიდან თბილისში კვირაში 7 პირდაპირი რეისი განხორციელდება. გადაწყვეტილებას ის მოქალაქეები, რომლებიც აქამდე შვეიცარიის საელჩოს გავლით ახერხებდნენ რუსეთში ჩასვლას, დღეს კურიერთან ყვებიან, რომ ახლობლებთან მოსახვედრად მესამე ქვეყნის გავლა და შესაბამისად გაურმაგებული ხარჯები აღარ დაჭირდებათ. დაეხმარება 100,000-ობით ქართველს, რომელიც ცხოვრობს რუსეთში და იხდის სამაკ ფულს ფრენებისთვის. თუ ისეთ ქვეყანას, რომელიც კანდიდატი არის ევროკავშირის 94 წელიდან ნატოს წევრია, თურქეთს შეუძლია რომ სტამბულიდან მოსკოვში იფრინოს თვითფრინავმა, საქართველოში რა შეიძლება, რომ ქართველმა ადამიანმა ჩამოვიდეს არა ერევნის ავლით, არა თურქეთის, არა აზერბაიჯანის და ასე შემდეგ. მე ერთდროულად საქართველოს და რუსეთის მოქალაქეც ვარ. ადამიანები თავისუფლად შეძლებენ გადაადგილებას და ეს ჩვენ პირობებში დიდი შეღავათია. ჩვენი ხალხი ცხოვრობს, ძალიან ბევრი ცხოვრობს იქით. ჩამოსვლა უნდა, მისვლა უნდა. ზოგს მეუღლე ყავს იქიდან, ზოგს შვილი, რა ვიცი, ნათესავები და თავისუფლად როი არ უნდათ იქით. ავია მიმოსვლის აღდგენის შემთხვევაში საქართველოში სანქცირებული თვითმფრინავებით ფრენები ვერ შესრულდება. ასეთია მთავრობის პოზიცია. დღეს ფინანსთა მინისტრმა კიდევ ერთხელ განმარტა, რომ საქართველო საერთაშორისო სანქციების ერთგული რჩება. ჩვენი პარტნიორი ქვეყნების მიერ იმპორტისა და ექსპორტის კონტროლს დაქვემდებარებული სატრანსპორტო საშუალებები საქართველოში ვერ განახორციელებენ შესაბამის ოპერაციებს. ეს არის სანქციების აღსრულების ის ჩარჩო და ის ნაწილი, რომელსაც საქართველო ახორციელებდა აქამდე, ახორციელებს დღესაც და განახორციელებს მომავალში. 10 მაის რუსეთის პრეზიდენტმა ვლადიმერ პუტინმა ორი ბრძანებულება გამოსცა, რომლებითაც გაუქმდა საქართველოსთან პირდაპირი ფრენების აკრძალვის გადაწყვეტილება და საქართველოს მოქალაქეებს 15 მაისიდან მიეცათ შესაძლებლობა უვიზოდ 90 დღემდე ვადით ჩავიდნენ რუსეთში. ეკონომიკური თანამშრომლობა სანქციების პირობებში ომის საერთაშორისო სპონსორების სწორედ ამ სახელწოდების ქვეშ ყავს უკრაინას მონაცემთა ბაზაში შეყვანილი 10-ზე მეტი ევროპული და ამერიკული კომპანია, რომლებიც ამ დრომდე დიდ შემოსავალს იღებენ რუსეთთან ვაჭრობით. ოფიციალური ვებგვერდი ომი და სანქციები წერს, რომ აკრძალვების მიუხედავად ოკუპანტ ქვეყანაში ამ დრომდე ოპერირებს 3 ამერიკული, 4 ფრანგული და 5 ბერძნული კომპანია. დასავლური მედია იმასაც წერს, რომ ევროკავშირი რუსულ სანქცირებულ ნედლეულს მესამე ქვეყნების გავლით ყიდულობს. საუბარია ავტობზე, ბუნებრივ აირზე, ბრილიანტებსა და კიდევ სხვა არაერთი სახის პროდუქციაზე. ბრიუსელს მოსკოვთან ვაჭრობაში ესპანური ნავთობ გიგანტიც კი ადანაშაულებს და ევროკავშირს მოუწოდებს შეწყვიტოს რუსული დიზელის არალეგალური იმპორტი. ამასთან ახალი დასკვნა გამოაქვეყნა ენერგეტიკისა და სუფთა ჰაერის კვლევის ცენტრმა. აღმოჩნდა, რომ ბოლო ერთი კვირის განმავლობაში ევროპის 5 ქვეყანამ რუსული ნედლეულის ყველაზე დიდი რაოდენობა შეისყიდა. რუსული ნავთობი ევროპაში ინდოეთის სამარკო ნიშნითაც შედის. რუსული ნავთობის სანქციების მიუხედავად გზას მთელ მსოფლიოში პოულობს. CNN-ის ინფორმაციით, რუსული ნედლეული დატვირთული ტანკერები საკუთარ პროდუქციას ევროპას შეცვლილი მარშრუტებით აწვის. როგორც ირკვევა, ოპერირების გასაგრძელებლად მსოფლიოს მეორე უმსხვილესმა ექსპორტიორმა, რუსეთმა, მრავალწლიანი სავაჭრო სქემების შეცვალა და პროდუქციის გაყიდვა მესამე ქვეყნების გავლით დაიწყო. მხოლოდ გასულ წელს რუსეთსა და ევროკავშირის ქვეყნებს შორის სავაჭრო ბრუნვამ თითქმის 300 მილიარდ დოლარს
მიაღწია. Sancțiilebis ideea samiz necuernis economicistui zianis mireneba, rusetma gamodzebna ahaligza, misi productis gasahebistui, șezleba es arigos partomaștabit, magram mains gamosavalia, amdros dasavleti idulops products mesame cuernebidan, romelic realurat rusulia. Sulto Tahnisin, espanuri naftop companii, Repsolis, აღმასრულებელმა directorma, Eurocavșiri, rusuri dizelis mohmareba și Dardana Shaula. Misi Gans Hadebit, Eurocavșirma dau o neblivundă șețuitos, rusuri nedleulis, bloc și importi, mesame cu ernebis gavlit. Ceni valde buleba, gamo biculiot, turahteba, satsvavis ruseti dan șemusla sandaka și debit. Od navi eciu șemtrova șitski, tu es documente pe Martalia, da tu importi rebuli producția, rogor sambobin, schvats arodan șemodista, raim. Mesajul darcova arsebops unde moște satana doreagireba. Damoki de beli, pinuri culeviti organizații, energetici se da subta haeris culevis centris monacene vis mihedvit, bolo articuris ganmaloba și rusului nedleulis importis, hoilaze magali maciune beli, eurocav și ris hut cuega nașida fixirda, esenia slovaketi, cecheti, espaneti, ungreti da Austria, Austria ertetia in cuegne pșoris romelic, eurocav și ris criticis miuhedavat bunebrivi aeris samuzdat procent ruseti dani reps. Tu gazi aricneba mașines caos camoicevs, amas realurat unda avaridot tavi. Eurocavșiris mhridan, kvernis damuki de buleba, rusul gazet zalean kritikulat gani hileboda. Austria amhriv namdulat satavesia. Momdevnoc lepsi, am damuki de bulebis mohsna, sakmaut rtuli ikneba. Pravdebebi ismis britanuli multinacionaluri naftop compania Shellisa da qualaze didi damoukidebeli Shveitsariul Holandiuri energokompania Vitolis mimart. Ukrainis prezidentis ekonomikuri mrcheveli energetikul kompanieebs rusuli omis mankanis dafinansebashi adanashaulebs. Oleg Ustenko kompanieebs mouzodebs shiacheron rusuli zarmoshobis naftoproduktebit vajroba. Gamotsema Guardianis informatsiit aghnishnul kompanieebs rusuli naftoproduktebi Evropashi Turketis gavlit shiakt. BBC-ის ინფორმაციით 2022 წელს რუსეთიდან ინდოეთში ნავთობის იმპორტი 10-ჯერ გაიზარდა. Თუ 2021 წელს ეს მონაცემები 2% შეადგენდა, ახლა ეს მაჩვენებელი 20% აღწევს. ამერიკის შეერთებული შტატებისა და ევროპის ზეწოლის მიუხედავად ინდოეთმა უარი თქვა დასავლეთის სანქციებს შეერთებოდა. Ნედლი ნავთობის მოსკოვიდან შესყიდვებით კი აზიის სიდიდით მესამე ეკონომიკამ დაახლოებით 5 მილიარდი დოლარი დაზოგა. Როგორც ირკვევა, ინდოეთი რუსეთისგან ნავთობს აფატყიდულობს, ამუშავებს და პროდუქტს ევროპისა და ამერიკის შეერთებული შტატების ბაზარზე ყიდის. ინდოეთი რუსეთისთვის მხოლოდ ნავთობის გასაღების ბაზარი არ არის. Რუსეთი, რომელიც ბრილიანტის წარმოებით მსოფლიოში პირველ ადგილზეა, საკუთარ პროდუქციას ინდოეთში გზავნის, რის შემდეგაც ძვირფასი თვლები ევროპასა და ამერიკაში უკვე ინდური წარმოების სახელით შედის. Indoeti რუსეთიდან ნავთობს საზღვაო პორტებიდან დიდი მანძილის გამო თითქმის არ ყიდულობდა. Იმის გამო, რომ ევროკავშირი და სხვა მყიდველები არ გამოთქვამენ სურვილს რუსულ ნავთობზე, ის დაბალ ფასში იყიდება. Შეგიძლიათ შეიძინოთ ერთი ბარელი რუსული ნავთობი დაახლოებით 30%-ით ნაკლებ ფასად. Ინდოეთისთვის დიდი სტიმულია გადავიდეს რუსული ნავთობის გამოყენებაზე. Როგორც ალტერნატიული მყიდველი ინდოეთი მნიშვნელოვანია. Ეს რუსეთიდან იმპორტის ყველაზე დიდი ზრდაა ომის დაწყების შემდეგ. Ucrainis სამთავრობა გვერდის სანქციების მონაცემთა ბაზაში განთავსებულია ინფორმაცია, რომლის მიხედვითაც ირკვევა ის უცხოური კომპანიები და ქვეყნები, რომლებიც რუსეთისთვის დაწესებული სანქციების მიუხედავად მოსკოვთან თანამშრომლობას განაგრძობენ. Ყველაზე მსხვილი სავაჭრო ურთიერთობების სიაშია საბერძნეთი, ჩინეთი, საფრანგეთი, ამერიკის შეერთებული შტატები და იტალია. Ცნობილი კომპანიები კი Ivroche, Procter & Gamble, Bondwell, Mondi, Delta Tankersi. Შოტლანდიური John Walkeri, ფრანგული Remy Martin, Jamesonis irlandiuri whisky, Shveduri Absolut Vodka, eski im alkoholuri produktebis kompaniebis mcile chamonatvalia, romlebits atsxadeben rom rusuli bazridan gavidnen, tumtsa produktsia rusetshi am dromde khelmisatsdomia. Socialistii oținebis gareșe darcine, Sakartvelos khelisuflebas sva favoriti khavs. Gadaqvetileba miqebulia martveli partia Evropis sididit meore partiis rigebs toebs. Kartuli oțineba naçqenia khelisufleba ver ixsenebs, rodis daexmaren evropeli socialistebi oținebis mtavrobas pozitsiebis gamqarebashi, tumtsa dgemde axsos is rezolutsia, romelis pirvel rikshi Sakartvelos khelisuflebis tsinaagmdeg iqo mimartuli. 8 tsliani partneroba gaqari dasulda socialistebma bevri ipikres oținebam daasro Sakartvelos martveli partiis gadaqvetileba
და განშორების წერილი ევროპელი სოციალისტების ბანაკში უკვე გაგზავნილია. მართველი ძალა ასევე ტოვებს ევროპის სოციალისტურ პარტიასთან დაკავშირებულ სხვა გაერთიანებებსაც. ყველაფერი ცივილურად მოხდა მემარცხენეებთან განშორების ბოლო მიზეზი მემარჯვენეები გახდნენ. Europa socialistebis gaertianeba. 2015 წლიდან ჩვენ ვართ არა წევრი, არამედ დამკვირვებელი სტატუსით ვართ. Ჯერ დამკვირვებელი 8 წელი რა უბედურება მაგრამ. სოციალდემოკრატებთან 8 წლიანი პარტნიორობის დასრულებაზე ვრცელი განმარტება ქვეყნის პრემიერ-მინისტრმა გააკეთა. Ქართული ოცნება ევროპელი სოციალისტების ალიანსს ტოვებს. გადაწყვეტილება დღეს მართველი პარტიის პოლიტსაბჭოს ჩატარების შემდეგ ოფიციალურად გაჟღერდა. ირაკლი ღარიბაშვილმა უნგრეთში კონსერვატიული პოლიტიკის სამოქმედო კონფერენციაში მონაწილეობის გამო სოციალისტების კრიტიკას უსაფუძვლო უწოდა და თქვა, რომ ოჯახი, სარწმუნოება და ტრადიციები ქართული იდენტობის შემადგენელი ნაწილია, რაც ნამდვილ მეგობრებს დისკომფორტს არ უნდა უქმნილეს. ეს გაერთიანება ნელ-ნელა transformirda. Da, ჩვენი გზები გაიყო. Იგივე იდეოლოგიურ ნაწილში, იგივე მათ პოლიტიკაში, მათ განცხადებებში, მათ ხარდაჭერაში. Ნული ხარდაჭერა. Მე წავედი ამერიკის რესპუბლიკური პარტიის შეკრებაზე. უნგრეთში. სიპაკზე. Სადაც პრეზიდენტები დადიან ამერიკის და რა ვიცი, კონგრესმენები ძალიან ბევრი გამოჩენილი პოლიტიკოსები. Და დაგმეს ჩემი მონაწილეობა ორჯერ, ორი განცხადება მიუძღვნეს, რომ როგორ გავუბედე თურმე, ესე იგი თქვენს რომ anti-LGBT რაღაც ფრაზები გამოიყენეო და ამ ეროვნულ კონსერვატიულ კონფერენციაში მივიდა. უკაცრავად მეგობრებო, ჩვენ ვართ ასეთები. ჩვენ ესეთი საქართველო გვინდა. ასეთი ხალხი ვართ, კონსერვატიული, ეროვნული, ოჯახური ფასეულობების დამცველი. Და თუ მათ ამის გამო უნდათ რომ ჩვენ აღარ ვიყოთ, კარგად იყვნენ. წარმატებას უსურვებთ. ევროპარლამენტში სიდიდით მეორე ალიანსის რიგების დატოვების შესახებ პირველი განცხადება მართველი პარტიის თავმჯდომარემ გააკეთა. ირაკლი კობახიძემ 2015 წლიდან სოციალისტებთან პარტნიორობას კონტრპროდუქტიული უწოდა. გაიხსენა ევროპარლამენტის ის რეზოლუციებიც, რომელიც ქართული ოცნების მხარდაჭერის ნაცვლად მის წინააღმდეგ იყო მიმართული. Მივიღეთ გადაწყვეტილება, დავტოვოთ ევროპის სოციალისტური პარტიის დამკვირვებელი წევრის სტატუსი და ევროპის სოციალისტურ პარტიასთან დაკავშირებული სხვა გაერთიანებები, რასთან დაკავშირებითაც ევროპის სოციალისტურ პარტიას დაუყოვნებლივ გაეგზავნება ჩვენი წერილობითი განცხადება. სამწუხაროდ 2015 წლიდან დღემდე ევროპის სოციალისტურ პარტიას არ გაუგეთებია არც ერთი ხმამაღალი განცხადება ქართული ოცნების მხარდასაჭერად. Მეტიც, ევროპის სოციალისტური პარტიის ცალკეული წარმომადგენლები რეგულარულად უერთდებოდნენ რადიკალური ოპოზიციის ხარდამჭერ პოლიტიკურ კამპანიებს. Შარშანა წელს რამდენიმე ათეულმა ევროპარლამენტარმა ევროპის სოციალისტური პარტიიდან მხარი დაუჭირა აბსურდულ რეზოლუციებს, რომლებითაც ევროპარლამენტი ჩვენი პარტიის დამფუძნებლისთვის, ბიძინა ემანიშვილისთვის სანქციების დაწესებას, ორი დამნაშავის მიხეილ სააკაშვილისა და ანიკა გვარამიას განთავისუფლებასა და კიდევ ერთი დამნაშავის დავით გეზერაშვილის წინააღმდეგ სისხლის სამართლებრივი დევნის შეწყვეტას ითხოვდა. Სამწუხაროდ ევროპის სოციალისტურ პარტიას მისი წევრი ევროპარლამენტარების მიერ აბსურდული რეზოლუციების ხარდაჭერა არც ერთხელ არ დაუგმია. Ასეთ პირობებში ევროპის სოციალისტურ პარტიაში ქართული ოცნების წევრობა საქართველოს ევროპული ინტეგრაციის გზაზე არათუ დადებით როლს არ ასრულებდა, პირიქით სრულიად კონტრპროდუქტიული იყო. Socialistul გაერთიანებასთან ქართული ოცნების თანამშრომლობის დასასრული ოპოზიციაში არაერთგვაროვნა დაღიქვეს. ნაწილი, რომელიც თავად სოციალისტების მოწინააღმდეგე ბანაკს წარმოადგენს, ახლა ფიქრობს, რომ სახელისუფლებო პარტიამ ამნაბიჯით ევროინტეგრაციის შანსები შეამცირა. მეორე ნაწილი კი პოლიტიკური გაყრის გადაწყვეტილებას უნებრივ მოვლენად მიიჩნევს. Ტაქტიკური ამბავია, რომ ლობისტური რესურსია, რომელიც ჯგუფში ხარ გაერთიანებული, სოციალისტებისგან ვერ მიიღეს სათანადო ხარდაჭერა, თუნდაც რეზოლუციებში, რომელიც სააკაშვილო ოცნებას ეხებოდა შემდეგ, და გადაწყვეტეს, რომ იქიდან გამოვლენ და სხვა ჯგუფში გაერთიანდებიან საავადმყოფოდ. Მათ დაასწრეს თავისუფლად მოვლენებს. ეს აჩვენებს, რომ საქართველო არის დიდი გამოწვევის წინაშე ამ ხელისუფლების პირობებში, იმიტომ რომ ქართულ ოცნებას მოკავშირე აღარ ყავს საერთოდ ქვეყნის გარეთ. ეს არ არის მხოლოდ ღია და მკაფიო უარის თქმა ევროკავშირის კანდიდატის სტატუსზე. ეს არის ფაქტობრივად საქართველოს დამოუკიდებელი საგარეო პოლიტიკაზე უარის თქმა. ეს არის პირდაპირი დარტყმა საქართველოს სუვერენიტეტზე.
Oponentebs kartuli ოცნების აღმასრულებელმა მდივანმა შეახსენა, რომ ღირებულებითი განსხვავებების გამო ოცნება სოციალისტებთან პარტნიორობის შეწყვეტას მანამდეც ფიქრობდა, ვიდრე სოცდეკები კრიტიკულ შეფასებებს გააკეთებდნენ. ტრადიციები, ოჯახი და სარწმუნოება, მდინარაძის თქმით, ეს ის ფუნდამენტური ფასეულობებია, რომლითაც ოცნება თანაბარ პირობებში ახალ ევროპულ პოლიტიკურ ძალებთან ითანამშრომლებს. წარმოუდგენელია და შეუძლებელია ვიყოთ იმ გაერთიანების წევრი, სადაც ასე ფიქრობენ. Rom, ოჯახი, ღმერთი, სამშობლო, ეროვნული იდენტობა, ეროვნული ფასეულობები არის ევროპელობასთან, ევროპული ოჯახის წევრობასთან შეუთავსებელი. ფასეულობებზე მსჯელობების მათი მხრიდან შემდეგ და საკუთარი პოზიციების მყარად დაფიქსირების შემდეგ გადავწყვიტავთ, რომელ ოჯახთან ვიპარტნიოროთ და გამოვრიცხოთ ის დამოკიდებულება, რაც ბოლო დღეებში ვიხილეთ. ძალიან ბევრს საუბრობენ იმაზე, აგრეთვე ამაზე უპასუხობაც არ შეიძლება, რომ თითქოს ვიღაცას რაღაცა დავასწარით. Და მინდა გაგახსენოთ ჩვენი პოზიცია როგორც კი და ამის შესახებ პირადად მე გავაკეთე განცხადება როგორც კი კონსერვატიულ კონფერენციაში მონაწილეობისათვის არაბუნებრივი რეაქციები წამოვიდა ამ პარტიის ზოგიერთი წარმომადგენლის მხრიდან იმავე დღეს პირადად მე გავაკეთე განცხადება რომ ურთიერთობის გადახედვაზე თუ ისინი ასე ფიქრობენ ღირებულებებთან დაკავშირებით პირველ რიგში ჩვენ უნდა ვიფიქროთ მეტი. ქართული ოცნება ევროკავშირში სიდიდით მეორე პოლიტიკურ გაერთიანებასთან 2015 წლიდან თანამშრომლობს. ევროპული სოციალისტური ოჯახის დატოვების შესახებ გადაწყვეტილება ბრიუსელში უკვე გაგზავნილია. Opoziția აღიარებს, რომ დასავლელი პარტნიორებისგან ხშირად ითხოვს საქართველოს ხელისუფლების სანქცირებას. Პირველი, ვინც ამის შესახებ ღიად ისაუბრა, ნაციონალური მოძრაობიდან ლელოში გადასული სალომე სამადაშვილია. ყოფილი დიპლომატი არმალავს, რომ დასავლელ პარტნიორებს ხშირად ელაპარაკება ქართული ოცნების წინააღმდეგ ზეწოლის ბერკეტების გამოყენებაზე, მათ შორის პერსონალურ სანქციებზე. Ოცნების შავ სიაში ჩასმას ევროპელ პოლიტიკოსებს სტრატეგია აღმაშენებელიც სთხოვს. Განსხვავებულია ყოფილი პრემიერის გიორგი გახარიას პარტიისა და გირჩის პოზიცია. Მათი ინდივიდუალური სანქციები არასდროს მოუთხოვიათ. Ორივე დარწმუნებულია, რომ ეს ხელისუფლებასთან ერთად ქვეყნის ევროპულ მომავალსაც დააზიანებს. ოპოზიციის ნაწილის კულუარული საქმიანობა ახალი ამბავი არ არის მართველი ძალისთვის. Ქართული ოცნება ირწმუნება, რომ მისი ოპონენტები უკვე წლებია ქვეყნის საზიანოდ მუშაობენ. Ეს არის ძალიან ბინძური ქმედებები სახელმწიფოს და ხალხის ინტერესების წინააღმდეგ. სახელმწიფოსა და ხალხის ინტერესებს ქართული ოცნების თავმჯდომარის შეფასებით ოპოზიცია ხელისუფლების წინააღმდეგ სანქციების დაწესების მოთხოვნით აზიანებს. მართველ პარტიაში ამბობენ, რომ მსგავსი ქმედებებით მათი ოპონენტები საფრთხეს უქმნიან კანდიდატის სტატუსის მიღებას და ამავდროულად ცდილობენ ქვეყანაში არეულობა გამოიწვიონ. Ისინი ყველაფერს აგეთებენ იმისათვის, რომ დააზიანონ ჩვენი ქვეყნის ინტერესები პირველ რიგში კანდიდატის სტატუსის მიღების თვალსაზრისით. კამპანიას აწარმოებენ კანდიდატის სტატუსის წინააღმდეგ და სანქციების მოთხოვნა, რა თქმა უნდა, ამის შემადგენელი ნაწილია. Როდესაც შენ ცდილობ, რომ ხელისუფლებას დაუძესონ სანქციები, ასეთ პირობებში ზუსტად იცი, რომ კანდიდატის სტატუსს არავინ მოგცემს. ამას ისინი ღიად აგეთებენ. Sancțiile de წესება ბრძოლის ერთ-ერთი მეთოდია ოპოზიციის ნაწილისთვის. Მეტიც, ლელოსა და სტრატეგია აღმაშენებელში დღეს იმასაც კი ამბობენ, რომ დასავლელ პარტნიორებთან შეხვედრებზე ისინი სწორედ ხელისუფლების დასანქცირების საკითხებზე მსჯელობენ. ოპოზიციის ეს ჯგუფი ფიქრობს, რომ მსგავსი ზეწოლა დასავლეთიდან მართველი გუნდის წარმომადგენლებს ინდივიდუალურად უნდა შეეხოს. ქართული ოცნების ოპონენტები ამტკიცებენ, რომ ხელისუფლება დემოკრატიულ პრინციპებს ღალატობს და ამის ფასი უნდა გადაიხადოს. ყველა ის ადამიანი, ვინც დღეს ხელს უშლის ამ ქვეყნის ევროპულ მომავალს და ანადგურებს დემოკრატიას საქართველოში პოტენციურად, რა თქმა უნდა, არის იმ საფრთხის წინაშე, რომ ისინიც გახდებიან პერსონალიზირებული სანქციების სამიზნე. ჩვენ მუდმივად ვსაუბრობთ ჩვენ დასავლელ პარტნიორებთან ბიძინა ივანიშვილის ხელისუფლებაზე, ზეწოლის გაზრდის თაობაზე. ჩვენ ვითხოვთ ყველა იმ ადამიანის სანქცირებას, ვინც აბრკოლებს საქართველოს ევროპაში ინტეგრაციის პროცესს. გინდ ხელისუფლების იყოს და გინდ პარტიის იყოს, ჩემთვის სულეთია, ვინც საქართველოს ართმევს პერსპექტივას, პოლიტიკური ფასი უნდა გადაიხადოს. ოპოზიციის ამ ნაწილისგან განსხვავებული პოზიცია აქვთ გირჩსა და გიორგი გახარიას პარტიაში. ამ ორ პოლიტიკურ ჯგუფში ამტკიცებენ, რომ თავად დასავლელ პარტნიორებთან შეხვედრების დროს არასდროს არც ქვეყნის და არც მისი ხელისუფლების წევრებისთვის სანქციების დაწესება არ მოუთხოვიათ. ფიქრობენ, რომ მსგავსი ქმედებები ევროინტეგრაციის პროცესში საქართველოსთვის საზიანოა. ჩვენ არც ერთ ასეთ შეხვედრაზე არავისთვის სანქციები არ მოგვითხოვია. ოპოზიციის ნაწილი, სანამ რაიმე კვეთრ ნაბიჯებს მოითხოვს დასავლეთისგან,
umjobesi ikneba ro jer kargat khones chamoqalebeuli tavis sashenon davaleba absoluturat miugebelia mskausi motkhovnebi rom chvenma partnerma sakhmtsipoebma chveni kveqana da sanktsiron protsats vinme khelisvlebas utsaseps sanktsiebs es sanktsiebi automaturat ekheba mtel kveqanas da chvens mokhalakeebs amitom ratkma unda eseti ram ar mogutkhovia opozitsiis erti natselis survili da utsestes khelisvleba sanktsiebis siakhli ar aris martveli partiistvis sakhelisvleba gundis წარმომადგენლები ამბობენ რომ ამ განცხადებებით მათმა ოპონენტებმა მხოლოდ საკუთარი მიზნები გამოააშკარავეს რომელიც ქვეყანაში დესტაბილიზაციის მოწყობას ემსახურება ეს ადამიანები დადიან და ეთხოვენ სანქცია დაუწესონ საკუთარ ქვეყანას ეს არაერთხელ გაჟღერებულა არაერთხელ თქმულა და უამრავჯერ დაფიქსირებულა მათ შორის ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების მხრიდან რომ დიახ ეს ადამიანები დადიოდნენ კარდაკარ დერეფან და ეთხოვდნენ რომ საქართველოს საკუთარ ქვეყანას და საკუთარ ხალხს დაწესებოდა სანქციები იმ დროს როდესაც საქართველო არის კანდიდატი სტატუსის მოლოდინში იმ დროს როდესაც ჩვენ ძალიან კარგად ვიცით რომ ქართული რადიკალური ოპოზიცია და მათი პატრონები ცდილობენ ამაში ხელი შეუშალონ ქვეყანას მხოლოდ ამხოლოდ იმიტომ რომ არეულობა და ქაოსი გამოიწვიონ და შემდეგ გომში ჩართონ ეს ქვეყანა და ჩვენი გეგმები ასეთდება ერთმანეთ ჩვენი გეგმა არის კანდიდატის სტატუსი შვიდობა სტაბილურობა და განვითარება ამ ქვეყნის მათი გეგმებია ქაოსი და გომში ჩართვა და ამ ფონზე თუნდაც შემდეგ რომ დაიხიეს უკან და შეცვლილი მესის ბოქსით ეხა ამბობენ რომ არა კონკრეტული პირების ძინავდა ვითხოვ თუნდაც ამას აკეთებ და ეს არის საკუთარი სამშობლოს და სახელმწიფოს მტრობა ეს არ არის პირველი შემთხვევა როდესაც ხელისუფლების ოპონენტები მთავრობის წინააღმდეგ სანქციების დაწესებაზე საუბრობენ თუმცა საკითხი განსაკუთრებით აქტუალური შეერთებული შტატების მხრიდან ქართველი მოსამართლეებისთვის სავიზო რეჟიმის შეზღუდვის შემდეგ გახდა 11 მილიონი ლარის ინვესტიცია და კიდევ უფრო მეტი თანხა, რომელსაც სახელმწიფო წამლის ხარისხის შემოწმებისთვის დაზოგავს. ჯანდაცვის უწყებას მედიკამენტების შემოწმება კერძო ლაბორატორიებში აღარ მოუწევს სახელმწიფოს ახალი ულტრა თანამედროვე ლაბორატორია აქვს. ამ დროისთვის იქ უკვე შესაძლებელია კვლევების მოლეკულური და ქიმიური მეთოდების ჩატარება. სპეციალური გადამზადება გაიარა პერსონალმაც, რომელსაც წამლის ხარისხის კონტროლის უცხოეთიდან ჩამოყვანილი ექსპერტები ასწავლიდნენ. Ქვეყანას დღეს შეიძლება ითქვას, რომ აქვს სრულყოფილი წამლის ხარისხის ლაბორატორია. საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისი ლაბორატორიისთვის სახელმწიფომ 11 მილიონი ლარის ინვესტიცია განახორციელა. Ультра თანამედროვე აპარატურით აღჭურვილ შენობაში, სადაც წამლის ხარისხი გაკონტროლდება, დღეს მთავრობის მეთაური ჯანდაცვის მინისტრთან ერთად მივიდა. Ირაკლი ღარიბაშვილის განცხადებით, ლაბორატორიის გახსნის მთავარი მიზანი მოქალაქეებისთვის ხარისხიან მედიკამენტებზე ხელმისაწვდომობის გაზრდა. ჩვენი მთავარი პრიორიტეტი არის ჩვენს მოქალაქეების ზრუნვა. Ჩვენ დავიწყეთ შარშან და უფრო ადრეც წამლის ხარისხის გაკონტროლება. Შემოვიღეთ სტანდარტები და ქვეყანაში მხოლოდ GMP სტანდარტის წამლები შემოდის. Ანუ ხარისხიანი წამლები შემოდის ქვეყანაში. Მაგრამ რა თქმა უნდა ეს არის საკმარისი, ამაში შედება ყოველ დღიური თუ არა სისტემატიური კონტროლი სახელმწიფოს მხრიდან. Სწორედ ამ მიზნით შეიქმნა ეს ლაბორატორია. Და მოხდება შემოწმება ყველა იმ წამლის, რა თქმა უნდა შერჩევით, რომელიც დღეს ბაზარზე არის ხელმისაწვდომი ჩვენი მოქალაქეებისთვის. Რომ ჩვენი მთავარი ამოცანა არის, რომ ჩვენი მოქალაქეებმა, როცა დაჭირდებათ, მიიღონ ხარისხიანი წამალი. ჯანდაცვის სამინისტროში განმარტავენ, რომ ახალ ლაბორატორიაში მედიკამენტების ხარისხის შესწავლა და მათი კონტროლი მოხდება. ზურა ბაზარაშვილი ამბობს, რომ სამუშაო პროცესი წამლებისა და ფარმაცევტული პროდუქციის ხარისხს მნიშვნელოვნად გაუმჯობესებს. Თუ აქამდე სხვადასხვა კერძო ლაბორატორიებს ვიყენებდით, ან სამხრეთ გარკვეული ნაწილში გვეხმარებოდა სამხარეულის ექსპერტიზის ბიურო, ასევე გარკვეული მედიკამენტების გაგზავნა საზღვარგარეთ გვხდებოდა, დღეს უკვე ჩვენ სახელმწიფო ლაბორატორიაში შეგვიძლია ამ პროცესის ორგანიზება. ჯანდაცვის სამინისტროს ინფორმაციით უკვე დასრულდა დანადგარების ინსტალაციური პროცედურები. ლაბორატორია დაკომპლექტა კვალიფიციური პერსონალით, რომლებმაც გადამზადების პირველი ეტაპი საერთაშორისო ტრენერებისა და ექსპერტების ჩართულობით გაიარეს. ლაბორატორიის დირექტორი ამბობს, რომ მედიკამენტების ხარისხი სამი მიმართულებით შემოწმდება. Პირველი ეს არის ქიმიურ-ფიზიკური მიმართულება. ლაბორატორიას გააჩნია ультратанамедрове аппаратура მაღალი ხარისხის სიზუსტით, მიკრობიოლოგიური ლაბორატორია რომელიც ახდენს შემოწმებას სისუფთავისა და სტერილობის და ასევე მოლეკულური ბიოლოგიური ლაბორატორია.
ჯანდაცვის სისტემაში განხორციელებულ და მიმდინარე რეფორმებზე პრემიერ-მინისტრმა დღეს ახალ ლაბორატორიაში ისაუბრა. ირაკლი ღარიბაშვილის თქმით, წარმატებული პროგრამები, რომელიც ქვეყანაში იაფი და ხარისხიანი მედიკამენტების შემოტანას ითვალისწინებს, გრძელდება. Მთავრობის მეთაური წამლებზე რეფერენტული ფასის დადგენის გადაწყვეტილების მიზეზებზე საუბრობს. შემოვიდა ხარისხიანი GMP სტანდარტის წამლები თურქეთიდან, სხვა ქვეყნებიდანაც, რამაც 60-70%-ით გაიაფა წამლებზე ფასები. Და ჩვენ მოქალაქემ 200 მილიონ ლარი დაზოგეს აი ამ ერთი ღონისძიებით. Და იცით რომ ასე რეფერენტული ფასები დავაწესეთ, იმის გადასაზღვევად რომ ვიღაც მანიპულატორებმა, სპეკულიანტებმა ამის არაერთ ფაქტი გამოიკვეთა. ერთ-ერთი შემთხვევა იყო PSV-ს აფთიაქებში გახსოვთ რომ ამის თავ საჯარო ინფორმაციას გავრცელდა ონკოლოგიური პაციენტებისთვის მედიკამენტზე ფასი გაზარდეს 300%-ით. ამაზე სახელმწიფომ სასწრაფოდ მოახდინა რეაგირება სამინისტრომ და ჩვენ აღკვეთეთ ეს ფაქტი და დაკორექტეთ და დაუყოვნებლივ ეს რა თქმა უნდა ძალიან ცუდი გადაწყვეტილება. ამ ეტაპზე წამლის სახელმწიფო ლაბორატორიაში შესაძლებელია მოლეკულური და ფიზიკურ-ქიმიური მეთოდებით კვლევების ჩატარება. პარალელურად შესაბამისი მიმართულებით საერთაშორისო სერტიფიკატებისა და აკრედიტაციის მოპოვების მიზნით აქტიური მუშაობა მიმდინარეობს. Demografiul მდგომარეობის გაუმჯობესების მიზნით გადადგმული ნაბიჯები და შემუშავებული ახალი ინიციატივები განიხილეს დღეს პრემიერ-მინისტრის ხელმძღვანელობით გამართულ სხდომაზე. Demografiul საკითხთა საბჭოზე ასევე ისაუბრეს სხვადასხვა პროგრამის შემუშავებაზე, რომლებიც ქვეყნის მოსახლეობის რაოდენობის ზრდას ხელს შეუწყობს. Შეხვედრის ერთ-ერთი მთავარი თემა იყო დასაქმების ხელშეწყობისა და მიგრაციის საკითხებიც. Წარმოდგენილი იქნა ის ძირითადი ტენდენციები, რაც აღინიშნება დემოგრაფიული კუთხით და ასევე ინიციატივები, რაც უკვე მიმდინარეობს ჯანდაცვის განათლების სოციალური მიმართულებით, მიმჯელეთ საჭირო გაუმჯობესებებზე, საერთაშორისო პრაქტიკაზე და იმ აუცილებელ ცვლილებებზე, რაც ხელს შეუწყობს დემოგრაფიული ტენდენციების გაუმჯობესებას მომავალში და შედგა შეთანხმება, რომ უმოკლეს ვადაში მომზადდეს პაკეტი, რომელიც წარმოდგენილი იქნება მომდევნო სხდომაზე განსახილველად.